JavaScript-ში, როდესაც გვიწევს სტრინგებთან მუშაობა, შეიძლება დაგჭირდეს ამ სტრინგის დაყოფა. ან შეიძლება მოცემული სტრინგის ასოების მაღალი ასოებად გადაქცევა, ან დაბალი ასოების გადაქცევა და შეიძლება კიდევაც რაიმე სიტყვის მოძებნა რაღაცა დიდ წინადადებაში. და ამისათვის გვეხმარება სტრინგის მეთოდები, რომელიც მოცემული არის JavaScript-ში და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ამ მეთოდებზე და ძირითადად რომელი არის ყველაზე გამოსადეგი, ასე რომ ვთქვათ, უმეტეს ნაწილში, რომელსაც ვიყენებთ. მოდი ვნახოთ პირველი მეთოდი, ეს არის charAt. ამ charAt-ზე უნდა გადავცეთ ინდექსი და ინდექსი არის როგორც მაგალითად მასივში არის ინდექსები, ზუსტად იგივენაირად არის აქ ინდექსები, ანუ მეორე ინდექსზე დგას ახლა h-ი. პირველ ინდექსზე დგას i, მეორე ინდექსზე დგას l და ასე შემდეგ. და რო გადავცეთ მაგალითად charAt 0 და ეს დავაკონსოლოგოთ, ამოვიგდებს h-ს. აი h არის და სიტყვაზე რო გადავცემ მეოთხე ინდექსი ახლა o არის, იმიტომ რომ 0, 1, 2, 3 და 4, აქედან გამომდინარე ამოვაგდებს o-ს. და ხო, ეს არის სულ charAt. კიდე გვაქვს ესეთი startsWith და ეს ლოგიკურ მნიშვნელობას გვიბრუნებს, თუ მაგალითად რასაც გადავცემთ, ეს დავაკომენტაროთ. აი რასაც გადავცემთ სიტყვაზე, იწყება hello-თი. და თუ იწყება მართლაც hello-თი, ამ შემთხვევაში truth გვიბრუნებს. თუ რამე სხვა გადავეცით და ვამოწმებთ, რომ ამითი თუ იწყება ეს სტრინგი, დაგვიბრუნებს false. ამის საპირისპირო არის endsWith-ი, ანუ თუ მთავრდება, ანუ პირდაპირ ამბობს რა, თუ მთავრდება რასაც გადავცემთ იმით, მაგალითად this-ით არ მთავრდება, ან ნებისმიერ something რო დავწეროთ, ამითი არ მთავრდება web-ით. და ამიტომაც რო გადავწვეთ web-ი, ამ შემთხვევაში დაგვიბრუნებს truth. და ხო, ასეთი ლოგიკურ მნიშვნელობებს გვიბრუნებენ და ძალიან მარტივი გამოსადეგი მეთოდები არის. გვაქვს ასევე include-ი, include-ში უნდა გადავცეთ მაგალითად რამეს თუ შეიცავს, აი მაგალითად this, ხო არა, is, ხო არის აქ და თუ შეიცავს is-ს, მაგალითად დაგვიბრუნებს truth, ან words თუ შეიცავს, დაგვიბრუნებს truth და რაღაცა სხვა something რო გადავცე ახლა. ხო, something არსად არ წერია, მაგიდან გამომდინარე დაგვიბრუნა false-ი. და include systems გავსი თითქმის არის match-ი, ოღონდ რას აკეთებს match-ი და რა უნდა გადავცეთ match-ს. match-ს უნდა გადავცეთ regex-ი და regex-ი წერება ასე. და მაგალითად რო გადავცეთ სიტყვაზე, მოდი TED იყოს, მოდი ესოთ მიწერია და ხო, დაგვიბრუნებს TED-ს, ანუ რასაც ჩავწერთ ანუ regex-ში, რასაც გადავცეთ regex, იმას გვიბრუნებს, ანუ აქ თუ ლოგიკურ მნიშვნელობას გვიბრუნებდა ან true, ან false, ამ შემთხვევაში იმას გვიბრუნებს, რაც იპოვა, მაგალითად this რო ჩავწერო. ხო, დაგვიბრუნებს ის ორი this რო გვეწეროს, ორივე this ამოიღებს, ანუ რაც წერი, ანუ რაც გადავეცით, ხო, იმას ეძებს მთლიან string-ში და რამდენიც არ უნდა იყოს, ამოიღებს და დაგვიბრუნებს იმას, ოღონდ მასივის სახით გვიბრუნებს და მასივში იქნება ეს ყველაფერი. მოდი ესენი დავაკომენტაროთ და გადავიდეთ შემდეგ მეთოდზე, ეს არის replace-ი, replace უნდა გადავცეთ ასე რომ ვთქვათ, ორი პარამეტრი, ეს პირველი პარამეტრი არის რა გვინდა რომ შევცვალოთ, მაგალითად hello, ანუ word იყოს მეტი, word გვინდა შევცვალოთ სიტყვაზე something დავწეროთ და word-ის მაგივრად ჩაეწერება ახლა something-ი, ამას აკეთებს ეს replace. მაგრამ გაეთვალისწინეთ, რომ კიდე რომ გვეწეროს word-ი, მხოლოდ პირველის სრულის, ანუ მეორე როდესაც ხედავს მეორეს, იმაზე უკვე აღარ აინტერესებს. მხოლოდ პირველს რომ დაინახავს, всё, გააკეთებს თავის საქმეს და მეორე აღარ აინტერესებს. ამიტომაც ეს გაეთვალისწინეთ. და კიდე გვაქვს slice-ი და ზოგადად რაც string-ის მეთოდები გვაქვს აქ ჩამოწერილი რეალურად სახელიდან გამომდინარე ლოგიკურად მივხვდებით, რას აკეთებს. Slice-ი ჭრის ამ ჩვენს strings და ჩვენ უნდა გადავცეთ ინდექსის საიდან ჩამოჭრას და იმ ჩამოჭრილს დაგვიბრუნებს. მაგალითად, მესამე ინდექსიდან რო ჩამოჭრას ყველაფერი და აი მართლაც აი აქედან აქამდე ჩამოჭრა მთლიანად და დაგვიბრუნა ეს ჩვენი string-ი. აქ კიდე დამატებით შეგვიძლია გადავცეთ მეორე პარამეტრი და მეორე პარამეტრი არის დასასრული, ანუ პირველი პარამეტრი შეგვიძლია გადავცეთ დასაწყისი string-ი, მაგალითად ერთიანი და მეორე პარამეტრი იქნება 4-იანი და დაიწყება პირველი ინდექსიდან და პირველი ინდექსი ეს არის და გააგრძელებს ან ჩამოჭრის მეოთხე ინდექსამდე, ან მეოთხე ინდექსის ჩათვლით არა. ამიტომაც ეს LV დააბრუნა ამ slice-მა. კიდე გვაქვს split-ი. ეს split-ი აკეთებს
ასეთი რაღაცას რომ დაყობს იმის მიხედვით ჩვენ როგორ გვინდა მაგალითად აი უბრალოდ ცარიელი სტრინგი რო გადავწოთ აი ასე ამის მიხედვით ასოებად დაყობს ყველაფერს თუ გადავწოთ გამოტოვებით ხო გამოტოვებები სადაც არის იმის მიხედვით დაყობს ამ ჩვენ სტრინგს და რა თქმა უნდა მასივში აგდებს ამ ყველაფერს თუ გადავწოთ მაგალითად აი ძახილის ნიშანი რო მიწერია აქ აი ძახილის ნიშანი სადაც წერია იქ დაყობს და ჩააგდებს აი მაგალითად აქაც რო ეწეროს ძახილის ნიშანი აი ძახილის ნიშანის მიხედვით დაყო ეს ჩვენი სტრინგი და ამას აკეთებს სპლიტი ერთად ძალიან გამოსადეგი არის და გვაქვს toLowerCase ესეც ლოგიკურად მიხვდებით ალბათ რას აკეთებს ანუ გადააქცევს ასოებს პატარა დიდ ასოებს პატარა ასოებად თუ არის და თუ გვაქვს ამის ასევე toUpperCase რომელიც პატარა ასოებს გადააქცევს დიდ ასოებად კიდე გვაქვს ესეთი ძალიან კარგი მეთოდი რომელიც არის trim და ეს trim რას აკეთებს მოდი აქ მეორე ახალი სტრინგი მაქვს ამ სტრინგს დავაკონსოლობებ და დაინახოთ რომ აი white space-ები მოყვება ამ სტრინგს აი როგორც აქ გვიწერია და trim ამ white space-ებს დასაწყისში და ბოლოში თუ არის შლის და ამას აკეთებს trim ეს უბრალოდ კარგი არის იმ შემთხვევაში მაგალითად როდესაც users შეყავს თავისი მონაცემები და არ გვინდა რომ შეყვანის დროს აი ეს გამოტოვებები თუ აქ დასაწყისში ან ბოლოში რომ გამოყვეს ამ შემთხვევაში ვიყენებთ trims ძალიან კარგი მეთოდი არის კიდე გვაქვს padEnd და ამ padEnd-ს ცოტა შეიძლება უცნაური იყოს მაგრამ არც ისე უცნაური არის და ძალიან კარგი მეთოდი არის აქ უნდა გადავცოთ ორი არგუმენტი პირველი არგუმენტი არის სიგრძე და სიგრძე არის აი ამ სტრინგის რამხელა არის 21 არის და უნდა გადავცოთ კიდე აი რაღაცა რამე ნებისმიერ თუნდაც სტრინგი იყოს თუნდა აი მაგალითად ფიფქი რო გადავცეთ და რას აკეთებს ანუ ეს 21 თუ აი ეს სიგრძე რაც გადავეცით ეს თუ არ შეესაბამება აი სტრინგი მაგ შემთხვევაში კი დაემატება ბოლოში padEnd-ი ან ბოლოში დაემატება ეს ფიფქი აი მაგალითად 22 რომ გადავცეთ ეს ხო 22 არ არის ამის სიგრძე მაგიდან გამომდინარე ამ 22-ს ავსებს ეს ფიფქი ამას აკეთებს აი 23 რო გადავცეთ ახლა 2 ფიფქი იქნება და ასე შემდეგ აქ ზოგადად ასე hard code-ად არ წერთ ამ cifrs და უნდა ჩაწეროთ აი ასეთი რაღაცას ეს str2 და length არის property string-ის რომელიც გამოიწვლის რამხელა არის სიგრძე ამ string-ის და ახლა აქ 21-ს აბრუნებს მეტყვით ნახოთ კონსოლში length-ი 21 არის და რამდენი ფიფქიც გვინდა ვეთქვით რომ მაგალითად პლუს 5 და აი დამატებით 5 ფიფქი დაემატა და ეს კარგი არის მაგალითად თუ გინდათ რომ სიტყვასთან აი ნომერი არის დაწერილი და ეს ნომერი დაფაროთ ან რამე კარტის ნომერი ან რაღაცა რო დაფაროთ და მაგ შემთხვევაში slice-ის გამოყენებით და აი padEnd-ის გამოყენებით ძალიან კარგი გამოვა და კიდე გვაქვს padStart-ი რომელიც ალბათ მოხდებოდით რომ იგივე padEnd-ი არის ოღონდ პირიქით და მოდი აქ starts დავწერ და ნახოთ იგივე არის ოღონდ პირიქით სულ ეს არის ეს მეთოდები ძალიან გამოსადეგი მეთოდები არის და შეგიძლიათ MDN-ზე კიდე დამატებით ინფორმაცია ნახოთ ამაზე წაიკითხოთ და ხო რავი სულ ეს იყო მადლობა ყურადღებისათვის გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო